ეთერშია ახალი ამბები ლოკომოკოსთან ერთად. დღევანდელ ახალ ამბებს გაგაცნობთ მე, ლოკომოკო. მოკოლენჩი დათბა, გაზაფხული მოვიდა. ნახოთ, თუ შეიცვალა რამე. გამარჯობა, გერთვებით ჩემი ულამაზესი ბაღიდან. ისეთ პილა ყვავილებმა ნელ-ნელა გაშლა დაიწყეს. ახლა ხანს ჩემს თავზე ჩიტების გუნდმა გადაიფრინა. ერთი წუთით რაღაცას მატყობინებენ. ახლა ხან გვაცნობეს, რომ მოკოლენში საინტერესო ამბავი მოხდა. ჩვენ ვარ, თუ ჯერ არა. Hey, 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 hey. გამარჯობა, ჩიტო. Ой, თურმე ჩანვარ. გამარჯობათ. სენსაციური ამბით გიერთებით. მოკოლენც ახლა ხან ჩიტების გუნდმა გადაუფრინა და ჩიო, ჩვენი ჩიო, დაბრუნდა. შეგვიძლია გავესაუბროთ. ჩემ გოდი დაბრინავს. უხარია დაბრუნება. დაბრუნდი მოკოლენც. მოკოლენც დაბრუნდი. დაბრუნდა ჩაუფრინდი. ჩაუფრინდი ყველა ქვეყნებიდან. გვითხარი, ბევრი იმოგზაურე? რადგან ჩიო დაბრუნდა, ესე იგი მართლა დამდგარა გაზაფხული. ასე გამოდის. მოკოლენჩი გაზაფხული მართლაც მშვენიერია. ჩიოს დაბრუნებით ყველა ბედნიერია. ვუ-ვუ! ახლა კი სტუდიაში სტუმარი ყავს. გალილეო, ნახე რა კარგი ამბავი გავიგეთ. მართლაც საასიხარულოა ჩიოს დაბრუნება. გალილეო, შენ ხომ ბევრს მოგზაურობ. ხომ არ იცი რამე საინტერესო ფაქტი? ჩემს წიგნაკში ერთი საინტერესო ამბავი მიწერია. იცოდით, რომ დათვები შემოდგომაზე იძინებენ. იძინებენ? ზამთრის ძილით იძინებენ. ასე ძინავთ თელს ზამთარს. რა საინტერესოა. მადლობა გალილეო ასეთი ინფორმაციისთვის. ახლა კი პირდაპირ ეთერში პაბლო გვერდება ტუპებთან ერთად. ჩიოს დაბრუნების ამბავი გავიგე. ისე? იცოდით, რომ ერთადერთი ფრინველი, რომელიც ზამთარში სხვაგან არ მიფრინავს, ბეღურა ყოფილა. ჯერ არ გვიღებენ, მაგრამ მაინც მიგასწრებ. გეგონოს, მე მიგასწრებ. სანამ შენ გეგონა, ჯერ მე მეგონა. რა ეფსიკონე? ტყუპებს თქვენთვის რაღაცის თქმა უნდათ. შენ დაიწყე. შენ დაიწყე. ძალიან გვაინტერესებს რა უნდა გვითხრათ. ასე მითხრეს, ლექსი მოვამზადეთო. დავიწყეთ. უკვე დათბა, გაზაფხულდა, ყვავილები აყვავდა. ზეანათებს ყველა ბავშვი თამაშებით დაკავდა. მაგრამ როცა დავიღლებით, ღონის გვინდა მატება. ლოკომოკოს მაწონს ჭამთ და ძალაც მოგვემატება. ბაკა, ბაბი, მშვენიერი ლექსი მოგიმზადებიათ. მართლაც რამ, თან გაზაფხული მოგვილოცეს და თან ისე მაწონზე უარს ნამდვილად არ ვიტყოდი. ჩვენი შოუ დასასრულს მიუახლო და მეგობრებო. გალილეო, მოდი ცეკვით შევხვდეთ გაზაფხულის მოსვლას. 3 2 დავიწყეთ.
ახლა კი ნამდვილად წახემსების დროა. მომავალ შეხვედრამდე. ლოკომოკომ.